სინოფარმის აცრა ქუთაისში სამ დაწესებულებაში კეთდება. ესენია პირველადი ჯანდაცვის ცენტრი, მეოთხე შერეული პოლიკლინიკა და ჩხობაძის სახელობის რეაბილიტაციის ცენტრი. დაავადებათა კონტროლის იმერეთის ბიუროს ხელმძღვანელი გოჩა გიორგიძე ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, რომ საჭიროა გეოგრაფიული არეალის გაფართოება, სწორედ ამიტომ ამ ცრელი დაწესებულებები იმერეთის სხვა მუნიციპალიტეტებშიც გაიხსნება. შესაბამისად გეოგრაფიული ხელმისაწვდომობაც გაიზარდა ამ მიმართულებით, ჩაერთო დამატებითი ამცრელი დაწესებულებები, მათ შორის ეს არის პირველი დადის საოჯახო მედიცინის ცენტრი ქუთაისის, მათ შორის არის ნომერ მეოთხე შერეული პოლიკლინიკა, ჩხობაძის სახელობის ინვალიდთა და ხანდაზმულთა რეაბილიტაციის ცენტრი, რეგიონალური ჯანდაცვის ცენტრი, სადაც აქვს სურვილი, აქვს გამოცდილება და აქვს პრეტენზია, რომ მაღალი ხარისხით ამ სერვისს შესთავაზებს ჩვენ საზოგადოებას. შეუძლია განაცხადი გააგზავნოს დაავადებათა კონტროლის ცენტრში და მათი ჩართვის საკითხსაც სამომავლოდ განვიხილავთ.